მოგესალმებით მეგობრებო, მე გახლავართ ნინია. დღეს შემოვედი ასეთი თემით. ძალიან მთხოვეს, აი ძალიან, ნუ ჯერ არ ვაპირებდი, მაგრამ ასე გამოვიდა თავის ტკივილის მოსახსნელი ლოცვები. არის ხალხური, ძველი, არის მოკლე, მაგრამ ძალიან ძლიერი. გამოცდილებით უკვე პრაქტიკაში მოხმარებული მაქვს და პირად რიტუალებზე. და მინდა ეხა დავიწყო, დრო არ დავკარგო. გავააქტიუროთ აი ეს ჩვენი ბლაგავონია. სტუმრებო, გამოიწერეთ არხი. ბევრ საინტერესო სიტუაციებს ნახავთ. ჩემს არხზე მინდა გითხრათ. და ჩემი რიტუალები და გაშლები მხოლოდ ჩემი აი აქ მინდა რომ დაიფერფლოს, აი ესე იყოს. მხოლოდ ჩემი გამომწერებისთვის არის გენაცვალეთ. ხო, ეხლა თქვენ წარმოიდგინეთ, აი აქ არის ორი კვერცხი. ანუ ერთი კვერცხი და გაყოფილი შუაზე. წარმოიდგინეთ ეხლა თქვენ, რომ ეს ჩემი ხელები არის თქვენი ხელები, იმიტომ რომ ეს ესე კეთდება სხვანაირად არა, იმიტომ ვატარებ ხოლმე ამას მხოლოდ ინდივიდუალურად. და ერთი კვერცხი, როცა ვიტყვი, ლოცვას რო დავიწყებ, წარმოიდგინეთ, რომ ერთ ნაჭერს მიიდებთ საფეთქელთან მარჯვნივ, მეორე ნაჭერს მარცხნივ. მიხვდით? ნუ ეს ჩემი მარჯვენა ხელი ახლა მარცხენას აჩვენებს. ხო, მიხვდით ხო? ლოცვის დაწყების წინ მარჯვენას ერთს მიიდებთ, გამარჯობა გადაყირავდა. და ეს თქვენი ჯანმრთელობის იქნება, ასევე მე ახლა აქ გავააქტიურე რატო? გავააქტიურე შვიდიანი თასები. ხო, აი ამანაც იცის თავის ტკივილი, რომ არის ზედმეტად, ესე იგი, ფსიქოლოგიური ნუ ტრავმები, მთლად აქ ტრავმა არა მაქვს ჩადებული, მაგრამ ასე დავარქვათ, აი ზედმეტი ილუზიები, ხო? წარმოსახვა, აი რომელიც არ არის და რეალობა რო გონიათ ხოლმე, აი ესეც ხო თავის ტკივილია. ზედმეტი ფანტაზიები მაგალითად, ხო? ილუზიები, ტყუილი იმედები, აი ამანაც ხო თავი აგატკიათ, რომ მოგატყუეს და შეგპირდნენ და ან მეგობარი შეგპირდათ, ან პარტნიორი დაგპირდათ რაღაცას და არ შეასრულა, ხო? ნუ აუსრულებელი ოცნებები ასე რა. აი აქ ყველაფერი ჩადებულია. ეხლა აქ დედოფალი ხმელები გავააქტიურე, იცით რატო? კონკრეტულად ძალიან მიყვარს ეს ტარო. მე ზუსტად რო აკეთებს, აი ვინც გწყევლით და ვინც ლაპარაკობს, ხო? ხმლები რას ნიშნავს, ხო? ჰაერის ნიშანს და ოცნებებს და ნუ წყევლას ჰაერიდან რო აგზავნიან, მიხვდით? აი ესეც გავააქტიურე და ამ ქალბატონს ბუმერანგი მიუბრუნდება უკან. ასევე მზე ჩემოკარგებო, იგივე კვერცხის გულია, თითქმის წარმოიდგინეთ და რა არის? ბედნიერება, კეთილდღეობა, სიცოცხლის უნარიანობა, ხო, აქტიურობა. და რაღაც აი გააზრება რაღაცის, ხო, აი უკეთ გააზრება. ნუ რა თქმა უნდა, კარგი ჯანმრთელობა იქნება მერე და განკურნების მეთოდი აქვს, ხო? განკურნების მეთოდი. მოდი ახლა დავიწყებ მე. თქვენთან ერთად გავააქტიურებ აი ამ შავ სანთელს. გავააქტიურებ. და რიტუალს გახსნილად ვაცხადებ, მხოლოდ და მხოლოდ ჩემი გამომწერებისთვის. რომელიც ეს ნეგატივს გაწმინდავს, გაასუფთავებს და ესეც აბრატკას წაუღებს აი ამ თქვენს მტრებს, ცნობილს თუ არაცნობილს, ნახულს თუ არ ნახულს, სისხლით ნათესავს თუ არა სისხლით ნათესავს. მიხვდით ხო თემას, ძალიან კარგი. ხო, დავიწყეთ მოკლედ. ჩემ თეთრ სანთელზე გადავუკიდებ. აი ხა წარმოიდგინეთ, ჩემთვის ეს მარჯვენა, ეს მარცხენა. რომ სათითაოდ იდებთ მარჯვენა, ჯერ მარჯვენა საფეთქელზე წარმოიდგინეთ. მარჯვენა საფეთქელზე. და მარჯვენა საფეთქელი ჩაგიქვრათ. აქ საფლავის ნიშნებია, სიკვდილზეა გაკეთებული. ოპა, მეორედ ჩაგიქვრათ, ნამდვილად აქ დიდი პორჩაა. აქ კონკრეტულად გაქვთ მოსახსნელი. ვიწყებ. როგორც ეს კვერცხი უკან ქათამში არ შებრუნდება, ასევე მე მონა ღვთისა თქვენი სახელი, ან ვიზეც გააკეთებთ, თავის ტკივილი გამიქრება. მოსცილდი ჩემს თავს ჩარჭობის ტკივილო, მოშორდი ჩემს თავს ტკივილის ტანჯვავ. ნუ დადიხარ თავზე ტკივილო, ნუ დაბორიალებ საფეთქლებში, ნუ აკაკუნებ, კეფაში ნუ ამტვრევ. გასცილდი თავის ტკივილო, დაიკარგე სახელისა მამისათა და სულისა წმიდისათა. ამინ. ნახეთ როგორ დაიწყო წკაპუნი. აქ არის ნამდვილად არის პორჩა, იმიტომ რომ ნახეთ ჩაქვრა კიდეც. როგორც ეს კვერცხი უკან ქათამში არ შებრუნდება, ასევე მე მონა ღვთისა სახელი თქვენი თავის ტკივილი გამიქრება. მოსცილდი ჩემს თავს ჩარჭობის ტკივილო, მოშორდი ჩემს თავს ტკივილის ტანჯვავ. ნუ დადიხარ თავზე ტკივილო, ნუ დაბორიალობ, საფეთქლებში ნუ აკაკუნებ. კეფაში ნუ ამტვრევ, გასცილდი თავის ტკივილო, დაიკარგე სახელისა მამისათა და სულისა წმიდისათა. ამინ. არის ნამდვილად აქ პორჩა მარჯვენა საფეთქელში, მარჯვენა მხარეს. როგორც ეს კვერცხი უკან ქათამში არ შებრუნდება, ასევე მე მონა ღვთისა თქვენი სახელი თავის ტკივილი გამიქრება. მოსცილდი ჩემს თავს ჩარჭობის ტკივილო, მოშორდი ჩემს თავს ტკივილის ტანჯვავ. ნუ დადიხარ თავზე ტკივილო, ნუ დაბორიალობ, საფეთქლებში ნუ აკაკუნებ. აქ სერიოზული წყევლაა. კეფაში ნუ ამტვრევ, გასცილდი თავის ტკივილო, დაიკარგე. ხედავთ სანთელი რა დღეშია? დაიკარგე სახელისა მამისათა და სულისა წმიდისათა. ამინ. როგორც ეს კვერცხი უკან ქათამში არ შებრუნდება, ასევე მე მონა ღვთისა თქვენი სახელი თავის ტკივილი გამიქრება. მოსცილდი ჩემს თავს ჩარჭობის ტკივილო, მოშორდი ჩემს თავს ტკივილის ტანჯვავ. ნუ დადიხარ თავზე ტკივილო, ნუ დაბორიალებ, საფეთქლებში ნუ აკაკუნებ. კეფაში ნუ ამტვრევ, გასცილდი თავის ტკივილო, დაიკარგე სახელისა მამისათა და სულისა წმიდისათა. ამინ. როგორც ეს კვერცხი უკან ქათამში არ შებრუნდება, ასევე მე მონა ღვთისა თქვენი სახელი თავის ტკივილი გამიქრება. მოსცილდი ჩემს თავს ჩარჭობის ტკივილო, მოშორდი ჩემს თავს ტკივილის ტანჯვავ. ნუ დადიხარ თავზე ტკივილო, ნუ დაბორიალობ, საფეთქლებში ნუ აკაკუნებ. კეფაში ნუ ამტვრევ, გასცილდი თავის ტკივილო, დაიკარგე სახელისა მამისათა და სულისა წმიდისათა. ამინ. აქ სერიოზული პორჩაა, სიკვდილზეა. როგორც ეს კვერცხი უკან ქათამში არ შებრუნდება, ასევე მე მონა ღვთისა თქვენი სახელი. ნახეთ, რეები ხდება ხალხნო, ზევით კიდე არა ჩანს. თავის ტკივილი გამიქრება. მოსცილდი ჩემს თავს ჩარჭობის ტკივილო, მოსცილდი ჩემს თავს ტკივილის ტანჯვავ. ნუ დადიხარ თავზე ტკივილო, ნუ დაბორიალებ საფეთქლებში, ნუ აკაკუნებ. კეფაში ნუ ამტვრევ, გასცილდი თავის ტკივილო, დაიკარგე. სახელისა მამისათა და სულისა წმიდისათა. ამინ. როგორც ეს კვერცხი უკან ქათამში არ შებრუნდება, ასევე მე მონა ღვთისა თქვენი სახელი. თავის ტკივილი გამიქრება. მოსცილდი ჩემს თავს ჩარჭობის ტკივილო, მოშორდი ჩემს თავს ტკივილის ტანჯვავ. ნუ დადიხარ თავზე ტკივილო, ნუ დაბორიალობ საფერთქლებში, ნუ აკაკუნებ, კეფაში ნუ ამტვრევ და ჩაგიქვრათ. აქ სიკვდილზეა სერიოზული პორჩა. მოსცილდი თავს ჩარჭობის ტკივილო, მოშორდი. მე ხალხნო რეები ხდება, ხედავთ? თავიდან მკითხულობ ამას. როგორც ეს კვერცხი უკან ქათამში არ შებრუნდება, ასევე მე მონა ღვთისა თქვენი სახელი. თავის ტკივილი გამიქრება. მოსცილდი ჩემს თავს ჩარჭობის ტკივილო, მოშორდი ჩემს თავს ტკივილის ტანჯვავ. ნუ დადიხარ თავზე ტკივილო, ნუ დაბორიალებ საფეთქელებში, ნუ აკაკუნებ კეფაში, ნუ ამტვრევ. გასცილდი თავის ტკივილო, დაიკარგე. სახელისა მამისათა და სულისა წმიდისა. ამინ, აღარ დამამთავრებინეს. ეხლა წარმოიდგინეთ მარცხენა მხარეს იდებთ საფეთქელზე, აი ამ კვერცხის ნაჭერს, გიჭირავთ ხელში. როგორც ეს კვერცხი უკან ქათამში არ შებრუნდება, ასევე მე მონა ღვთისა თქვენი სახელი. თავის ტკივილი გამიქრება. მოსცილდი ჩემს თავს ჩარჭობის ტკივილო, მოშორდი ჩემს თავს ტკივილის ტანჯვავ. ნუ დადიხარ თავზე ტკივილო, ნუ დაბორიალებ საფეთქლებში, ნუ აკაკუნებ კეფაში, ნუ ამტვრევ. აქ პირდაპირ სუშნასწი გამოიხატა აკრობილი სული, ნეკროსვიაზები სასაფლაოდან. მოსცილდი ჩემს თავს ჩარჭობის ტკივილო, მოშორდი ჩემს თავს ტკივილის ტანჯვავ. ნუ დადიხარ თავზე ტკივილო, ნუ დაბორიალობ საფერთქლებში, ნუ აკაკუნებ კეფაში, ნუ ამტვრევ. გასცილდი თავის ტკივილო, დაიკარგე. სახელისა მამისათა და სულისა წმიდისათა. ამინ. როგორც ეს კვერცხი უკან ქათამში არ შებრუნდება, ასევე მე მონა ღვთისა თქვენი სახელი. თავის ტკივილი გამიქრება. მოსცილდი ჩემს თავს ჩარჭობის ტკივილო, მოშორდი ჩემს თავს ტკივილის ტანჯვავ. ნუ დადიხარ თავზე ტკივილო, ნუ დაბორიალებ საფეთქლებში, ნუ აკაკუნებ კეფაში, ნუ ამტვრევ. გასცილდი თავის ტკივილო, დაიკარგე. სახელისა მამისათა და სულისა წმიდისათა. ამინ. პირდაპირ დემონები გამოისახა. როგორც ეს კვერცხი უკან ქათამში არ შებრუნდება, ასევე მე მონა ღვთისა თქვენი სახელი. თავის ტკივილი გამიქრება. მოსცილდი ჩემს თავს ჩარჭობის ტკივილო, მოშორდი ჩემს თავს ტკივილის ტანჯვავ. ნუ დადიხარ თავზე ტკივილო, ნუ დაბორიალობ საფეთქლებში, ნუ აკაკუნებ კეფაში, ნუ ამტვრევ. გასცილდი თავის ტკივილო, დაიკარგე. სახელისა მამისათა და სულისა წმიდისათა. ამინ. ოხოხო. როგორც ეს კვერცხი უკან ქათამში არ შებრუნდება, ასევე მე მონა ღვთისა თქვენი სახელი. თავის ტკივილი გამიქრება. მოსცილდი ჩემს თავს ჩარჭობის ტკივილო, მოშორდი ჩემს თავს ტკივილის ტანჯვავ. ნუ დადიხარ თავზე ტკივილო, ნუ დაბორიალებ საფეთქლებში, ნუ აკაკუნებ. ნახეთ რეებ, დუხს კვერცხი, დუხს პორჩასგან. საფეთქლებში ნუ აკაკუნებ, კეფაში ნუ ამტვრევ. გასცილდი თავის ტკივილო, დაიკარგე. სახელისა მამისათა და სულისა წმიდისათა. ამინ. გადავაწვევინო ცოტა, თორე სერიოზული ამბებია. სერიოზული ამბებია, მინდა გითხრათ. და ჩაქვრა, უყურეთ რეები ხდება. ნუ სიკვდილზეა გეუბნებით, სასაფლაო სპორტშებია აქ. სერიოზული კიდე ჩაქვრა. როგორც ეს კვერცხი უკან ქათამში არ შებრუნდება, ასევე მე მონაღვთისა თქვენი სახელი თავის ტკივილი გამიქრება, მოსცილდი ჩემს თავს ჩარჭობის ტკივილო, მოშორდი ჩემს თავს ტკივილის ტანჯვავ, ნუ დადიხარ ჩემს თავზე ტკივილო, ნუ დაბორიალებ, საფეთქლებში ნუ აკაკუნებ, კეფაში ნუ ამტვრევ, გასცილდი თავის ტკივილო, დაიკარგე, სახელისა მამისათა და სულისა წმიდისათა. ამინ. როგორც ეს კვერცხი უკან ქათამში არ შებრუნდება, ასევე მე მონაღვთისა თქვენი სახელი თავის ტკივილი გამიქრება, მოსცილდი ჩემს თავს ჩარჭობის ტკივილო, მოშორდი ჩემს თავს ტკივილის ტანჯვავ, ნუ დადიხარ თავზე ტკივილო, ნუ დაბორიალებ, საფეთქლებში ნუ აკაკუნებ, კეფაში ნუ არ ამტვრევ, გასცილდი თავის ტკივილო, დაიკარგე, სახელისა მამისათა და სულისა წმიდისათა. ამინ. მარჯვენა მხარე უფრო შავია ვიდრე მარცხენა, მაგრამ მარცხენაც მიდი. როგორც ეს კვერცხი უკან ქათამში არ შებრუნდება, ასევე მე მონაღვთისა თქვენი სახელი თავის ტკივილი გამიქრება, მოსცილდი ჩემს თავს ჩარჭობის ტკივილო, მოშორდი ჩემს თავს ტკივილის ტანჯვავ. ნუ დადიხარ თავზე ტკივილო, ნუ დაბორიალობ, საფეთქლებში ნუ აკაკუნებ, კეფაში ნუ ამტვრევ, გასცილდი თავის ტკივილო, დაიკარგე, სახელისა მამისათა და სულისა წმიდისათა. ამინ. ნახეთ წმინდა სიტყვებზე როგორ მაბნევენ უფლის პემაზე, პეჩატზე რა, ბეჭედზე. აქ სერიოზული წყევლებია, აქ სასაფლაო სპორტჩაა, მინდა გითხრათ. სერიოზული პორჩაა. მარჯვენა მხარე, მარცხენაც კარგად დაზიანებული გაქვთ, სულ დაბლა ჩამოცურდა, აი ამეებზე ჩამოცურდა სულ დაბლა ჩამოცურდა. ხსნი თქვენს თავის ტკივილს. საფეთქლებიდან, შუბლიდან, თვალების შუა, წარბების შუა იცის ტკივილი, კეფადან, ყურებს უკან, ყბების დაჭერა იცის კიდე. აი ამას ყველაფერს ვხსნი, განთავისუფლებთ ნეგატივისგან და უკან უბრუნებ, ვისაც ნეგატივი სინამდვილეში ეკუთვნის, იმ მისამართზე ვაგზავნი. თქვენგან ვხსნი და უკან ვაბრუნებ. თქვენგან ვხსნი და უკან ვაბრუნებ. საიდანაც მოვიდა იქ წავიდეს, საიდანაც მოვიდა იქ წავიდეს, საიდანაც მოვიდა იქ წავიდეს. ამინ, ამინ, ამინ. სერიოზული შემძრა მე მინდა გითხრათ მეგობრებო, სერიოზული შემძრა. ხო ნახეთ რეები ხდებოდა ხო? აქ სერიოზული. ნახეთ აი ეს სანთელიც რა დღეშია, უყურეთ რა დღეშია, როგორ ტირის, ხედავთ? როგორ ტირის. ვინც თქვენზე რამე ცუდი ილაპარაკა სასაფლაოზე, ვინც რა გააკეთა სურათებზე, რომ პორჭნიან ხოლმე სრული ამ სიტყვის მნიშვნელობით, რო ჩხვლეტავენ თქვენს ფოტოებს, რომ თავზე, მენტალზე იმოქმედონ, რომ ნერვული სისტემები გაგიღვიძონ, რომ უსიამოვნებები გქონდეთ ურთიერთობაში. თქვენს წინ ხდება სასაფლაო არა, საფლავზეა ნამუშევარი. რომ უსიამოვნებები გქონდეთ ურთიერთობაში, სასიყვარულოა თუ თანამშრომლური თუ დედაშვილური, მამაშვილური, არა აქვს მნიშვნელობა, ხო? მეგობრული და ქალური, აი ამ ყველაფერს ვხსნი თქვენგან და უკან ვაბრუნებ. აი ამ ყველაფერს ვხსნი და უკან ვაბრუნებ. გამომგზავნთან უკან უბრუნებ გამომგზავნს. ჭორები, შური, წევლა, მიწევლა, ასევე თვით დაწყევლა, თვით დანეგატივება, თვით დაბლოკვა. არის კი, თვით დანეგატივება, თვით ბლოკები. აი ამას ყველაფერს ვხსნი, გოგოებო, ბიჭებო. რომ არ ახართ დარწმუნებულები თქვენ თავში, ბევრი, კი, არის ამაზეც, აი, არ ახართ დარწმუნებული, აი სანთელი როგორ ხტუნაობს, არ ახართ დარწმუნებული თქვენ თავებში. ნახეთ, რეები ხდება, მეგობრებო, რეები ხდება. კარგ დროს ჩავწერე, კარგ დროს ჩავწერე. აი ნახეთ რა ხელა გველებია. უეცარი თავის ტკივილები, არტერიული სისხლძარღვები მოჭერა თავში. თავბრუსხვევები. აი ამ ყველაფერს ვხსნი. არხანგელების დახმარებით, ანგელოზების დახმარებით, ჩემი წინაპრების დახმარებით, უფლის დახმარებით, სამყაროს დახმარებით. თქვენ გავხსნი და გამომგზავნს უკან უბრუნებ. ოპა, კიდე ჩაქვრა. არ არის მეგობრებო, აქ კარგი ამბავი. არ არის კარგია. არ არის კარგი ამბავი, არ არის. უკან უბრუნებ გამომგზავნს, უკან. ვინც თქვენზე ეს ყველაფერი გააკეთა, ილაპარაკა, გამოგიგზავნათ, მიგაწებათ, მოგაწებათ, თვითნებურად თუ არათვითნებურად. თვითნებურად და არათვითნებურად. აი ამ ყველაფერს უკან ვუგზავნი. უკან ვუგზავნი. გამომგზავნს. მარჯვენა მხარეს გიждდება, მარჯვენა მხარეს გიждდება. Так. როგორც ეს კვერცხი უკან ქათამში არ შებრუნდება, ასევე მე მონაღვთისა თქვენი სახელი თავის ტკივილი გამიქრება, მოსცილდი ჩემს თავს ჩარჭობის ტკივილო, მოშორდი ჩემს თავს ტკივილის ტანჯვავ, ნუ დადიხარ თავზე ტკივილო, ნუ დაბორიალებ საფეთქლებში, ნუ აკაკუნებ. კეფაში ნუ ამტვრევ, გასცილდი, თავის ტკივილო დაიკარგე. სახელისა მამისათა და სულისა წმიდისათა. ამინ. თქვენ თვითონვე ნახეთ, რეები ხდებოდა, მეგობრებო. მე ხა მინდა აი ეს ყველაფერი ნეგატივი გადავიყვანო. ჯანმრთელობა. ხალხნო რეები ხდება, ა? სერიოზული პრობლემებია. ჯანმრთელობაში მინდა გადავიყვანო. ჯანმრთელობაში მინდა გადავიყვანო ეს თქვენი პორჩა, ნეგატივი. თქვენი სახელი. რო თავის ტკივილი გაქრეს თქვენგან. ეს ჩარჭობის შეგრძნებები, ეს კეფაში რო გამტვრევს, საფეთქლებში კაკუნი, თავზე რო დადის, დაბორიალობს ტკივილი, თქვენი სახელი. აი ამ ყველაფერს ხსნი და გადამაქვს ჯანმრთელობის ენერგიაზე და ფულის ენერგიაზე, რა თქმა უნდა. რა თქმა უნდა, გადავიყვან ფულში შემოსავალი. რო თავი რო გტკივათ, ვერ ფიქრობთ, ვერ იმუშავებთ, ვერ იაზროვნებთ, ხო? მენტალი ჩაკეტილი როცა, დაბლოკილი როცა. მიხვდით, ხო? ნახეთ, რეები ხდება. ой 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 ой. არ არის კარგი ამბები, არ არის. ნახეთ ხალხნო, მწვანე სანთელი გაშავდა, არ არის კარგი საქმე. მოკლედ, ჩემო კარგებო, ესენი თვითონ მე უთქვენოთ დავამთავრებ, ამათ უნდა იმუშაოს ჯერ. ეხა როგორ უნდა უყუროთ? ვისაც კი არა ვხედავ, რომ ძალიან დიდი პრობლემა გაქვთ მენტალზე, თავზე და ეხა მომისმინეთ, ვისაც აი ეს ძალიან ტკივილები გაქვთ, დღეში სამჯერ, 3 დღე. ესე იგი, 3 დღე დღეში სამჯერ, დილა, შუადღე, საღამო. ან საღამოს თუ ვერა, მერე ღამე უყურებთ. მიხვდით? და კარგი იქნება თუ განმეორებით რო უყურებთ, ვისაც შესაძლებლობა გექნებათ, არ დაიზაროთ თქვენი თავისთვისვე, მოხარშავთ ჩვეულებრივ კვერცხს, ქათმის უკეთესია, მაგრამ მაღაზიიდანაც უარს არ გეტყვიან. რიტუალისთვის თბილი უნდა იყოს კვერცხი, არც ცხელი, არც ცივი. ნაფშვენები, ნაჭუჭები თავიდან არ გადააგდოთ და ესე იგი, ესე გაჭრით და ჩემთან ერთად მიიდებთ, როცა ვიტყვი რიტუალის დროს. მერე ერთად ან ვერცხლისფერ, აი ესეთ უყურეთ. აი ეს მე რო გავსხენი, მერე ხო უნდა დავამთავრო რიტუალი. აი ამაში ფოლგაში ჩადებთ და ერთად უბრალოდ ნაგავში გადააგდებთ და ღამე თუ იქნება და ნაგვის გადაყრა ვერ მოხერხდა, მეორე დღეს სახლიდან გაიტანეთ, როგორც კი ადგებით და ხმა არავის გასცეთ, ისე გადააგდეთ და უკან რო გამობრუნდებით, არავის არ გასცეთ ხმა, სახლში მიდიხართ თუ სამსახურში, ხელები დაიბანეთ და მერე გაეცით ხმა, ესეთია სისტემა. აქაც ნახეთ როგორ კიდე, ესე იგი ნოტასავით, ესე იგი რო იკვნესოთ ტკივილისგან, რო იმღეროთ ტკივილისგან, მიხვდით? აი ეს არის ეს თემა ზუსტად. და ვისაც არ გაწუხებთ ძალიან, ხო? 6 დღე უყურეთ, დღეში ერთხელ ორჯელად შეიძლება 6 დღე. გადახედეთ თქვენ შესაძლებლობებს, გასაგებად ვლაპარაკობ. ნუ ღამწერთ ხოლმე გთხოვთ ნინია როგორ ვუყურო. დაამთავრებინეთ ვიდეოს და გაიგებთ როგორ უყუროთ. აი ესე გაგცემთ მაშინ მეც ვინც მეკითხებით ესე პასუხს. ხო, გამოსასყიდი იქნება 9 ლარი, იმიტომ რომ აქ სასაფლაოა, კონკრეტულად ნახეთ რეები ხდებოდა, სანთელზე ქრებოდა. აი კიდე ნოტა უყურეთ, ნოტა. სტრუნები რო იმღეროთ რა, ტკივილისგან და რომ 3 დღე უყურებთ თუ 6 დღე, თქვენ როგორც გადაშეხედავთ თქვენს პირობებს, მერე დაცვა დაიყენეთ მაგის უნივერსალური. ბოლოს უკვე, ბოლოს. მოკლედ, ჯანმრთელობას გისურვებთ, მადლობა მოუხადეთ ანგელოზებს, უფალს, სამყაროს, რომ გაქვთ საშუალება, რომ აი ესეთ თითქმის უფასოდ გაქვთ დახმარება ჩემი შუამავლობით. გამოიწერეთ არხი, მოიწონეთ, ლაიქი დაწერეთ და მომავალ შეხვედრამდე.